გამარჯობათ ხალხნო და ჯამაათნო, როგორ ხართ? ხალხი მოიკითხეთ მალე. გამარჯობათ. კაი, ბიჭო, გითხარი, ეს გეული მისალმება არ მინდა ჩვენ ეგრე არ ვამბობთ. ჯერ ეგერთი. გამარჯობათ. ანუ ნუ ამბობ რა. თავიდან მედე ხალხო ბოდიშით. მეორე. დავაი თავიდან კაცურად მინი. გაუმარჯოს. ეგრე რა შემისა. მაგრამ მგონია რომ აი ეს იმენა, რო ამბობდი, იმენა. რო ამბობდი მგონია რომ პროსტა ნოიზ კენსელეიშენი გაქვს ჩართული, თორე გაგეკუა. ნიკო შენს იმენა მე მეტრ ნიშე თუ რაღაც მე პირფალოსე კაცის მისალმება. აი მომისმინე. კაზან ჩვენ დაგვრიდავ კაზანში. მომისმინე. დღეს ხალხს გათამაშებები უნდა, ეს ვქნათ, დაუმატოთ, რო იცოდეთ. აქ. უნდა მოვიგოთ. მჰმ. რამდენიანები დავამატოთ, აი? რას იტყვით აბა? 7 7 7 7 რო დავამატო. ან 5 5 5 5. არა, რამდენიანი? ერთი დავამატოთ? კაზანჯი, ერთი დავამატო? რაზე ბე გათამაშებაში რამდენი დამატების საშუალება? მოიცა და ერთ წუთი ვნახო. ერთი წუთი ხალხო რა თქვენ თან ვიდეოს უყურეთ კაცო არაა პრობლემა ნიკუშ გაგრძელე მანამდე. შეათვალიერეთ საიტი იქნებ მოგწონთ არ მოგწონთ. რა ვიცი მოიცა დაუბრუნდები. ესე იგი ხალხო ეხლავე იმას ვიზავ. მოიცადეთ. 1200. მე ორი დავამატო. მაშინ ორი შეგიძლია. ორი უეჭველი. ორი თუ სამი? თუ სამნაირი. რამდენი ეხლა ვაფშე არ გაქვს? 1200. ვაფშე არ მაქვს ბიჭო. გათამაშებაში არაფერი. ვაფშე არაფერი. მაშინ სამი დავამატო. იცის რა კაზანჯა არის გარკვეული ხალხო და ხო უნდა ვკითხო ჩემ პატარას. ვაიმე პირველი გათამაშება დაემატა. გააჩნია ხარისხი ხა ამას. ნუ იდეალური შეჩემა არა? ხო, ფაქტორინი ვაფშე გაასწორებდა. დაიკიდე. ზახუი მოუდი მაქვს ხალხო ჩართული. Exchanger case. რა პირველი გამარჯვებული არის გლოკი. რა ხდება ძმა? კრეატორი. და რამდენად? იყოს 2 დოლარი. ეს ორად უეჭველი ბექ. მიჩნიოს დამოვიწყდა. დავაი. აჰა. ორად, ნუ შეტანის დროს აკებს სტარს წერთ და ორს რო შეიტანთ, რო იცოდეთ. გათამაშება ვინ იმათ კი არ ხდება, დოლურაში კი არ უნდა ჩავყო ხელი, ვინც არ იცით რა. როგორც კი შეიტანთ, ეგრევე თუ თქვენ მოიგეთ რა სიტყვაზე, რენდომია ვაფშე, შეტანის დროს ხდება ეს. როგორც კი შეიტანთ, ეგრევე ამოხტება ეს სკინი რომ მოიგეთ. ესე ხდება ზოგადად. რო იცოდეთ. ესე იგი, კაი, ეს მომეწონა რაღაც ძალიან რა. 1-60 ვტყრი თქვენი ნებართვით. ოიმე, ჩემი დე რა ბიჭო? ოიმე ჩემი. მე საღოლ რა. რა ბიჭო? კაი, რავი. კაი, ესე ეგდოს. გახსენ კიდე ხუთი. რა ხუძია ბიჭო, ბიძია. აი ეს Western level რა ყოფილიყო. ხალხო, თქვენ სახელზე და გვარზე Rare Special Items ვაგდებ, უყურეთ. თქვენ სახელზე და გვარზე. ექსკლუზივი. ვაუ, ორი ცოლი, ბიჭო. ბიჭო. კაი დასკიპე ერთი სამი. არის კაი ხარისხი. დასკიპე ძმა. დასკიპე ძმა. არ მოგება ხარ მაინც მაგრამ. უყურე. ეს ხო? რეალი რა. რეალი უყურე. ხო. ხო, ერთიც. აი ერთიც. ნიკუშას ფეხის სახელზე. აბა რა ბიჭო, რა ფეხი აქვს ნიკუშას. პლატინა რამე. ეს რა არის თვა? რანაირ დაჟანგული ჩემი დე ნიკუშ, ჩემი აი გაწი ჩემ ჟანგიანი ამოაგდო შეშო მე მგონი მინიშნება. ოპა. 2x მარცხნივ. აი კაი ნიკუშ, ეხა ჩქარობ. აჰა, აი ეხა აგებინებდი კაცს. აურა ხუთი. ნიკუშ, ნუ რავი, კაი. კაი, ეხა ბიჭებო, კაკრას 2x-ზე აურჩიოთ ხალხს სკინი და ეს ხო არ იყოს? ძალიან ახალი ხელთვანებია, ძალიან ლამაზი. ძალიან ლამაზია. თუ ეს დანა? მარცხნივ. მე ეგ დანა ეგ ძალიან ცუდი დანა. არა, ძალიან ცუდი დანა. ბიჭო, ხო, მაგრამ სკელეტონი არის კაი, ნახე. ეს ჩვეულებრივია ეს. ნუ მე ბიჭო, ხალხმა რომც მოიგოს ეხა გინდ ხელთვანიც რომ მოიგოს, მერე თვითონ შეუძლიათ რაშიც უნდა გადაცვალონ. ძამი, ხვდები? ხო, ბაზარი არა. Exchange. მოდი ხელთა თანი იყოს. აუ ნიკუშ, კაროჩე. ნიკუშ რა გაჯვითვალებს რა, დარწმუნებული ვარ, გინდოდა რომ მარცხნივ დავარდნილი იყო. აი თავს მოვიჭრი. ხო ეგრე იყო? კი, მარცხნივ მინდოდა, კი. ახ, გააგდე, გეუბნები. ჩახსენე. რა ნიკუშ. რთულად გვაქვს ხალხო საქმე. Fever Dreamy. ნიკუშ რაზე ოცნებობ? ო, კაი ბიჭო, თქვი რა არაფერზე. არაფერი თავი დამანებე. კარგი. მე კი დაგანებებ, მაგრამ. ო, ის გათამაშდა ვიღაცა ბრატ. ეხლა მარჯვნივ არის. არც აგდებდა. სად არის ყო? ბიჭო, აი ეს უნდა დაამატონ სადაც გინდა რომ დააყენო რა. რა მე არ მომწონს ეს. ხელთა თანი. ისა მოვაძამხე ხარ? ბიჭო რა. დაგაზე დააგდო ძმა. კაი, საკმარისია. აა ის დანა რო დააგდო, ის ხუთი გახსენე ის. ის ხუთი 180 ღირს. ვა, მაშინ არ გვინდა. რავი, გრიგალას ქეისი გავხსნათ, რომელია? ვაიმე რა ვქენიტო, რატო არ აღარაფერს აღარ აგდებს რა. ნუ თან წვირიანი ყოფილი. ვაიმე გთხოვ! გაჩერდი შენი დედა ვადი. არადა ეგრევე ჩავარდებოდა გათამაშებაში. აი ეს ფრენკი გახსენებ ეხლა მაგის დაბლა. რის დაბლა? აი იცოდე ამის, მაგრამ მაგის დაბლა. ვატაკებ. მითხარი რომელი? ეს? იმენა მაგის დაბლა, ხო აი. ვახ. აი ბიჭო, გადადი მაინც, რა უნდა მოსოხა. რა გინდა? ძალიან ბევრი არ წააგე. ორზე მე აი ეს მომწონს ძალიან. ეს თუ ეს. მაგას ეს არ ჯობია პირველიდან არ ვარ მაგ რიგში. ბოვი რაღაცა. არ ვიცი. მე ბოვი არ მომწონს რა, დიდად. ძალიან დიდია. ეს ფალკონი, რავი, არ ევასება ხალხს და მაგ ნორმალ აი სტილეტო ევასება სხვათა შორის ბევრს. მოდი სტილეტო იყოს. წადი შენი დედა ვატირე. არა და აქეთ 5x-ც აგდებ. გაჩერდი, გაჩერდი, გაჩერდი! არ არსებობს. გადავიდა ჩემი. კაი რა. მაინც გადავიდა. კაი რა. დედა ვატირე. კაი შენი დედა ვატირე. გაჩერებულიყო იმაზე არა და ეს ძვირიანი იყო. გადადი. გადადი, კარგი ხარ. ეს კაი ხარისხი თუა? არა. არა. ო, ეს მარცხნივ იყო წეღან. არც აქეთ იყო, წარმოიდგინე და არც ეგეთ. ორჯერ დააგდო, ახ მარჯვნივ უწევს წესით, რაც უნდა იყოს. დიდი ალბათობით. კაი ხარისხი რა. წადი შენი დედაც ვატირე. მიდი ბიჭო. ოპა. ო, კაი, იქითა მე მგონი უკეთესია რა. ორი. კაი ხელთა თმანებია ეს სხვა ჯერ. დავუმატოთ? ოჭველი მარჯვენა უწევს ო, ის რა ლამაზია. მარცხნივ დააგდო. ახალი ხელთვანები ხო ახალია. ძალიან ლამაზია. აი, აი, ბიჭო, მიღა კაი, მე რამდენად უნდა დააგდოს მარცხნივ? მე ხუთეთ აგდებს უკვე მარცხნივ. აუ, შენი დედაც ვატირე რა. იდი აქეთ დააგდო ბეჭო, ამ კიდე აქეთ დააგდო. რა გაჭედა მე მგონი. გააჯვი რა. ფუშ. გაიწვირე მას ძალიან ცოტა უნდა დავამატო ძმა. ხელთათმანი ნახე ბარა. მარჯვნივ გადადი აბა იქითა სიაში. ცოტა ძვირიანი. არის რამე? არა. აი ნომად ნაიფ შეიძლება ფაქტორინი. ეს ხო? Marble Fade, ჰა, ლამაზია ძალიან. ვახ. აი ეს აი, კიდე გადო. აი. და კიდე აქეთ რო დასვა. მეთქი კიდე აქეთ აგდებ. კაი, დავაი, ესეც შევაგდოთ. ამასაც დაგიმატებთ ეხა ხალხმა და ჯამაათნო, ესე create და ეს დავამატოთ ოთხად. ხო? ხო რა. კი. თან ორივე იმაში მიიღებს მონაწილეობას რო რა. ხო, ოთხს რო ოთხს შეიტანს. რო შეიტანთ აკებს ტარით, ამაშიც მიიღებთ რაც უფრო ნაკლები ღირს და ამაშიც, რო იცოდეთ მაინც. რამდენი დაგვრჩა რო რამე? 126. რა დაგვრჩა რა? 126? 1300 არ თქვი გაჩუმდა. წეღან შენ? რამდენი დაგვრჩაო და აჰა. აა ეს ბალანსი თქვა. 530 და დაგვრჩა 700. ხო? კი. ვახ. გადადგით ხო, გეხვეწები რა. სად გაჩერდა შეხე? უშ. მიდი რა. ხო რო გაისროლოს. არ გაისროლა. ეს ცუდი არა, მაგრამ გააჩნია ეს. რა ქვია? The end. The end, კაია. მიდი აბა ანა გვაშენიან დაგვაქციე. ბალანს. ვახ, დავარდა ეს. ჩემი ვაიმე რა აი, აი, საუბრად. არ ყოფილა ზიანად. არ არსებობს. ეხა მერც ანუ ბიჭო, გეფიცები, ამდენჯერ იქნა ვიცოდი რომ ეხა მერც გეფიცები, მარჯვენა ვიცოდი რომ იყო და არ მეგონა თავისი თუ ტოვებდა. მარცხენა მხარე, პროსტა ეგრევე დავაჭირე. ვინმე დათვალეთ მერე ვიდრე შენ ამდენჯერ დააგდო ის მარცხენა აუ, დაწერეთ. მაგრა გამიტყდა ეხა, კაი რა. აი, შემდეგ ვიდეოში დავამატოთ ის არა უშავს. ჯერ მანამდე ამაზე ითამაშო. მაგრა გამიტყდა რა. არ დათქმას ვაპირებდი, პროსტა ეგრევე მიარტყი ხელი. არა ბიჭო, არც მეგონა, არც მიფიქრია, რომ ეგ იმას შვებოდა, ტო. მიდი იქნებ გაისროლოს ამ ჩემს. გაუვარდეს რაღაცა ყარაულის ტოფივით. ხო აგდებს ვალხი ზოგჯერ. მიდი ბიჭო. არც ჩანს დედას გებისა. ჰორიზონტზეც არ გამოჩერნა. მიდი ბიჭო. წადი შენ. დედაც ვადი. ამოგვწურა. წავიდი ხალხო. გათამაშებები კი იცით. აბა ჰეთ, აბა ჰოთ და შემდეგ ვიდეოში დაგიმატებთ 700-იანს ან 800-იანს რამეს. გაკოცეთ და წარმატებები.